Da, grundi, tam deni, silama zebi, sa obris, da, grundi. Da, me kakasa. Sheli, pizhi, da. Ești bine, ești ca la casa. Da, ce salami. Gamarjoba, gamarjoba. Gila, sat rugby-s nakrebis. Didi madlova, didi madlova. Mi-da ro, mec. Șeurte, tkuens moluțevs. Uși, mi-bra funut, mi-vața. Mi-da madlova, utkramo, cred, tkuens moragbevs, istoriul macimo, uite, prigola daumatska, Japonia. Aruci, care era șelem, e bun, da, am arătat, nu că se va nuzlere și sahen se poate, zalien gagua haris, zalien gami harta, da, gama uhate, madlere, bada siharul, matni marta, da, scoasem șelem. Șem trăuiti, arari, șem trăuiti, arari, am mai suit, mă vedim, doar dvesari, este acția, ustanul este da, sakatul zuam rau kalakshi, kalta uplevis, da, sad sa vad, da, iti tu, sakatul zuam rau zeacti, uldam, tavari dam solebi, kalta mi mar zala dubi, sinam, da, ce oni murak bebi, da, mi da, kide vrt hel madlubo ut hamar, da, esali, albat, uam rau adam, ești miniș nebam, tavari ro, esi, kola ze zlieri mama kacebi, arian, kola ze tavari dam solebi, kalta uplevis, sakatul ușida, ce oni sam suharu, zalen hșirat, arastori gage barsebos, feminismul s-a arătat, calta uplevim statul, da, cu adevărat, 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 cu Da, scuzați, mescamele sau unii, și America și Europa și Roza Arsebub, da. Zalin de Dimozrobi, Elma Goldmanis, da, scuzați, Halebis, Kalta Uplevis, da, scuzați, Zalin Juliari, Imperiul Ciu, că s-a gătit și cu Zalin Juliari Mozroba, și un pisc argat nacnobi, Magdalena Slugeas, autor, Magdalena Ecaterina Gabașiului, cu ertetii activisti, cu ertetii ertetii, Gedevani și Ulei, cu Iko, Kato Mikas, da, așa și în fel. Zalin activul, Halebi, Romlevic, Romlevic, Miahce, scuzați, Imasro, Atescas, Tramet, scuzați, s-a gătit, da, da, mă uchi de veli, Halebs. Cerc că ideea beuri Europul cu care mi s-a gândit, scoi, vid, ar condat, este că calibs condat, s-a arcenat uplele, mi s-a uplele, așa și ne, beuri uplele, mă gândesc, merei să mă uhtaro, s-a apucat ocupația, da, anexia, bunebru, gami tare, ba, cioni cu ecnis, și a perhada, imi s-a spus, Europul, tipi, scoi, ana, gauhtari, gauit, s-a dat, scoi, da, suplele, vi knemul, da, suli, gauhti, s-a apucat cu ecnis, mă gândesc, ne văd, da, am dat, hau, idam, guitske, guitteba, este că ecnis, uplele, tu ești zola. Romelic, mescame de sau cum de sacatul și aricu ahalida, tu ciuens istoria zgaulisem, ciuens literatura zgansa cu trebit, oda dame tahro, mi-i scargati ce nu spaga, dar vei pristra o sens, tu rustaulis cu anavar, trasacul e istanastor, romelic, džerki de metrome de sau cum ești, ce rustaul la paragovda. Da, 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 Iko Rustavelze, Ahlac, Iko Pebada, Garda Tbilisisa, am acția și monet, uamraui kalaki, sakartvelos uamraui mosahli, Zan Mihailo, Marto Kalebiaren, Kacebi Tsarian, Zalen kargi ikneba tu, is tragikuli da samartskhvi, nu mevitqodi, mdgomareba rats gvaqs amastan dakavshirebit, ara tu sheichleba, arasdros ar ganmeurdeba, imedi vikvena da minda Kalebs mimarto, mat vis tser kidev. Svashovis Kalebma, chven ro pirdapir vaghiarot, chvenma Kalebma. N-am duat, ai ucanascani, hutmeti, ocicelis, camelubași, n-am duat, ce situație, șezles, radical rot, șețula, uam rau clișesi, da, stereotipis, da, martla agmușten, ce înseamnă vahia rot, prima, ce înseamnă conierebi, ce înseamnă pragmatulebi, mobilizebulebi, da, uam rau, ojac, trende. Real, frate. Da, economica, da, real, frate. Cartul economic, da, mochi de bule, uamra, calze, asia ta, sovita, calze, romelis, arcens, ojas, da, ca se vi mogă să ne zalem pe ori, mama ca si, ubrot, capitol anti-agmoșteț, am o solulie, da, versus ce ne-a adăugat, sunt isoculis probleme, ce ori zlieri, calebi, zgan, gansco, scoși, este termin, ar nu, ce soța, calebi, sunt odemul, homes, sus, schez, Într-o arșel, arigulismul, am nevoie de un fizicul, am nevoie de un nebi, cali, m-am gonit, ce vreau, gocați, cu asta spui, imi spui, hai tu na șepaste, da, da, paste, goni, gulat, da, mi se schorbi smanzize, tau și gulit, da, nicit, rasa, ahce, da.
Sfatul și rezgușin sau vreau am tema zeta, ce nu stăm rebim abov nero, nu, chili kiromidi, scoți și în feministi, har, am tema asta, dacă aș rebim, da, roți am zime ce mă ne biam, o să o tocat kibezeo. Ar mi-aș mai rebim, șeho, feministi, har, toți lieri, har, toți lieri, har, toți lieri, ce mă ne psa, da. Sa piri spiro, transir tu lebis, džaciu, iar mi-a luat. Da, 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 ar marti va tari, sa cum e rasa cu el, mesmo mi smene, ca se bizganat, sa cum e homerul gazdier de sigmo zroba, da mi smene rogul, ca se sa scot chagram, da ca se mi smene, mi marta tari, da dobro, ki ari, ce mi smene, ara, ara, horo, democrat, nu kogaj magram, kaleb chagram, ni mi zgamo, zandi digan schoiba, hodo di mi zgamo, ki se ni kaleb iarian, e zari, radica urat schoa problema. Am uitat, este amis gaigivor, ca se sa susa marta detectivina, da ucanu, da mata chagram, e schoarami, e igivi arariat care e cantra unor zala. Și ne credem că am ieșit modul de bătat mult. Mi-a corit ghea, dar argam bosul are. Co, are, me, spașoș, me, ți-l cau i home, spașoș, este să-i racu, arat, cum robis hasia, am stat și magram. Tu ești o statistică, da, scurpul, nu e beul, e rău. Este că este arari, marto, este că asta e dragă, snaha, cum robit gansa, hribeul, s-a gătit într-o. Tu am a seriozul, dar da, opi, spui, da, mi-a corit, am tăiat, s-a zgodat, bun ebrio. E problema că ideea este să mi-a dat-o, ca kalema țisul, nim kalema mi-a dat-o, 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 mi-a tu gândi mai zdamai, scar cu coana și vii scorot, targi si ahrema, gada var, pinda pe targi si ahrema, gada sare, ne uit hodi, i citro, zaphulo mi tari hodi, cigne bis festivalit, pilișit, ardeba, di dubeși, sagam pono, centi, metertmete, expo georgia și metertmete, paulion și, da, este că cel spiral mohtebaru, orgeri kneba, cu cel, orgeri kneba, e sashalo drebi, Hutit grezele de pe homedat, asta se zice, o zdașui, zeg, da, iți scăpa, o zdașui, nu mi-e verzi, da, tu ești dam cu dreu, mi-e zalian gami harde, mi-e toro, se zice, aramarto, sula ca urebi, gamam semnul, pas, imediat, sua gamam semnul, zalian de pas dacă le bebi e knebat, da, se zice, zilita, mai zda ca și rebuli, ai baușeptan, asori, orientirea, mi-e toro, ahalce, le ahlo de bam, baușeptan, și zgan sa cu trebuie să sta uleia, da, tu gauit, oare, sunt timasro, uke, drua, și problema, sa ce crezi, e picon, mi-e picon, pro, signe, zic, ragindaro, tot, baba, mă uit, rato, arbiți, rato, mi-e pasu, ha, Anu, s-a hațul zadeba, ce înseamnă mai zguian nici treba, Europa lui Fernandez din Danșcov, din septembrie și cu gahure bule, octombrie și mitume. Dar este gaua că tot humorul, a câte ani nici trebuie, anu, noiembrie, festivalul de noiembrie, bolos, festivalul de nici trebuie, s-a hațul zadeba, nu, anu, primul lucru, noi maragom, șoul mai, ce gnebi, s-a hațul cred bau și nu știu, de mere, dar n-ar ceni, tolis bau ora să zgamă uguzanul, sim bau și nu știu. Robot, e dar agaței. E bădă, nu, eu cos robot, e ați gneba, magram, ger ți gnebi, dau iscut, ți gnebi, mă gol, mă gol, foila să-ți da șudi. Noiembrie-dan, deli. Scuze, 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 argi upirate soba, ahla, ik, metat pe Paulion și amici atare, zaptul și cehla, hum, da, sunt alianțe, ce uzlebeni, scuze, zara, va, kintor. Da, ha, ce ahumule. Ahla, ai sitmok, ai alersi, da, mrakui, adamianu, da, oi la perisikete, da, rakui, didit, ertisul e argekrim, oi, zaptul și cehla, oi, da, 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 da. Imei, kishde, visem, momcos, es garim, sats, am de nici gnia, magram. Marto mi-ar mehebe, e zadame nu ciudat. E zignat, e cafe sari, e ceai sa zale, e cava sa zale. Ocle, didi madlo, e se iar gavagzele, sau bars, galta upleze, ora gve, didi madlo, mai sunt ustis, da, didi madlo, gamar džurbistis, ki devet halda. E se gada, e se gnebze, sari, dres marto kale vis tignebze, vi sau, anim tignebze, ce sa gnebze, sau, romit kale vse heba. Midi, midi, midi. Bodiși ca certan, da, da, ce intre, mai sunt magazin. Arăș, mega bati. Hai, bodiși, rehti, este cu care istorie. Are istorie, ho, bucar mi-a ce mi-a bodiși. Așa, scoane. Da, e se gnebze, armogit gino, tignebze, romit, gamosta, se nebulma, sulat, aurim, gamosta, nu, e se gahlaut.
Kate Davis-ის წიგნი, სხვა შორის ამ წიგნი, ხო ძაი გვანცავ გადასარე იდეა მომაწოდა, მეც ასე ვაკეთებ ხოლმე, აი საბავშვო წიგნი რო გამოდის, ამ წიგნი თქვათ რაღაც განსაკუთრებული კონკრეტული ასაკის ბავშვებისთვის, მეც ახლა ცუდად არ გამიგო და ცუდად არც ვაკეთებ ამას, კარგი განსახვით, ჩემ შვილებს მივაწვდი ხოლმე და ვაკურდები რეაქციას, ამ რა წიგნები მოწონთ. აი ეს წიგნი, ესე იგი მინდა Kate-ს უთხრა მადლობა, იმიტომ რომ ეს წიგნი, ესე იგი ჩემი შვილებიდან აი ყველაზე მეტად რომელიც ერიდება წიგნებს ხოლმე და რომელიც ყველაზე მეტად ჩაღლაპა საქში აი ვერ გამოუგლიჯე ესეთი სიამოვნები წაიკითხა და ამის მერე დანარჩენ წიგნებსაც გადავიდე და რა ქვია ვამპე ამას ვამპირული ომები ქვია ამ წიგნებს ვამპირული ომები ხო და მოკლედ ესე იგი თუ ყავთ თინეიჯერი ასაკის შულები და თუ ასაკში არიან აი ეს წიგნი არ უცხე ხა ჩემი შულისთვის აღმოჩნდა გადასარო Kate-ს დიდი მადლობა სხვა შორის სამი შულის დედა თვითონ და ჩვენი ძალია საქართველოში ცხოვრობს, ახლა გასაგებია წიგნი ინგლისურად არის დაწერილი და მეორე გადათარგმნილია ქართულად, მაგრამ საქართველოში ცხოვრობს, ესე იგი მეუღლე ქართველი ყავს, სამი ქართული შვილის დედაა და გადასაგებია. კი ბატონო, ყველა ერთი წუთი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ხო გვაქვს ჯერ დრო რომ კი ბატონო, სტრასტრაბად, ესე იგი მინდა კიდე წარმოვადგინო წიგნი, რადგან დღევანდელი დღე მთლიანად ჩვენს ქალებს ეძღვნებათ. ხო, ეს არის წიგნი, რომელიც ესე იგი პირველი ვერსია ჩვენ მქონდა გადაცემაში, ეს გახლავთ იგორ ობოლენსკი, ასევე ჩვენი სიძია არ არის ქართული, მაგრამ ჩვენი სიძია მოგეხსენებათ, ესე იგი ქართული მეუღლის გამო სიძე გვეკუთვნის და ეს არის წიგნი, ესე იგი ქართული სილამაზის ისტორიის შესახებ. ლამაზი შესანიშნავი ულამაზეს ქართველი ქალების თავგადასავალია, მაგრამ მე ნამდვილად ამ წიგნს ვინც წაიკითხავს დამეთანხმება, რომ სილამაზე თავისთავად ესე იგი ამ წიგნს წაუკითხავთ შეიძლება დამეთანხმოს, რომ სილამაზე საკმაოდ პირობითი ტერმინია და აქ ამ წიგნში თავარი ამ ქალების სილამაზე კი არ არის, არამედ მათი ნიჭი, მათი გონიერება, მათი ძალა, მათი ენერგია და ეს არის საოცარი ქალების თავგადასავალი, რაც და სწორედ ეს წიგნი იმის დამადასტურებელია, რომ ესე იგი ძალიან ხშირად არათუ არ ჩამორჩებიან ქალები, ძალიან ხშირ, ძალიან ბევრ კომპონენტში აშკარად გჯობნიან და როგორც გითხარით, ბოლო 15-20 წელიც ამის დადასტურებაა, რომ არა ქალები გავქრებოდით უბრალოდ, შეიძლება ამ ქალებმა გადაარჩინეს საქართველო, ნამდვილად ასე მოხდა, იმიტომ რომ ჩვენ დავიბენით დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ დავიბენით. ჩვენ კი არა, აგერ მსოფლიო დაბნეული. კი, დაბნეული. მაგამდე არ მოსულა. მოკლედ, ახალი საოცარი რაღაცა უნდა კითხოს თქვენ. ხო, კი ბატონო, მაგწი. ა დაასრულე და რა გადავა. ესე იგი, მოკლედ, საოცარი ისტორიებია, სხვადასხვა საოცარი ფოტოები, ეს არის მეორე გამოცემა, განახლებული და დამატებული, ასე ვთქვა, არის ფოტო, რომელიც მე მაგათად პირველად ვნახე და ძალიან მინდა ამ ფოტოსთან დაკავშირებით. ესე იგი, ვესაუბრო კოკო ჩაშულეს, ბატონი მერაბ კოკო ჩაშული, იცით ალბათ, რომ არის ჩამომავალი ჭავჭავაძეების და არის დინო ჭავჭავის ფოტო. გინდა ხავთ ეს ფოტო? მე არასოდეს არ მინახავს პირადად. ესე იგი, რამდენიმე პორტრეტი სხვადასხვა მხატვრების მიერ შესრულებული ნინო ჭავჭავაძის, რა თქმა უნდა, მინახავს. ფოტოა ნამდვილად? ეს მე ხო არა. არა, აი დააკვირდი აქ აშკარად ფოტო. აა, ფოტოა, ხო, იმდრო გასწავლე. აი თუ გამოჩნდება ეკრანზე, ესე იგი, თუ სწორად მახსოვს ნინო ჭავჭავაძე გარდაიცვალა 1855 წელს, ანუ გამოდის, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ძველი ფოტოა, რაც კი საქართველოში ესე იგი გადაუღია. Ну, შესაძლებელია, რომ საქართველოში არ არის ეს ფოტო გადაღებული, არ ვიცი, იმიტომ რომ ესე იგი შეიძლება პეტერბურგში გადა, არ ვიცი, მოკლედ ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ეკატერინე ჭავჭავაძე მაგალითად მისი და ნამდვილად ვიცი, რომ საფრანგეთში ცხოვრობდა მერე მას შემდეგ, რაც რუსებმა წაართვეს სამეგრელო და მაგრამ აი დინოს შესახებ ეს ფოტოები ციფრულზე არის, აი იმედია გადატანილი. ნუ აი იმიტომ ძალიან მაინტერესებს ნახატების მიხედვით, სულ მაინტერესებდა მისი გარეგნობა და ალბათ იმიტომ რომ ესე იგი გამეგო კარგად ეს თავგადასავალი, იცით რა ტრაგიკული თავგადასავალი ჰქონდა და ესე იგი ფოტო კიდე უფრო ზუსტი ასახვაა, მე მგონი აი არა ფოტო. მისი ისა პორტრეტის. ხო, ნუ აშკარად ჩანს რომ ფოტოა, ეს ბატონ მერაბს უნდა ვკითხოთ, ამ თქვენთან თუ იქნებოს. სტუმრად მოიყოთ. ჩაუმავალია, კი ბატონო. სხვა შორის ეს ქალბატონიც, რომელიც გარეკანზე ამ წიგნის და ეს ნახატი, ალბათ ეს პეცა ალბათ ყველას გვახსოვს და ყველას გვინახავს. ბევრ ოჯახშია და უცნობი ქალი ქვია. და ნუ უამრავი ადამიანს უცნობია, მაგრამ ჩვენთვის გასაგებია ყველას ნაცნობი, იმიტომ რომ ქართველი იყო წარმოშობით ეს ქალი, სხვა შორის იყო ესე იგი ალექსანდრე პირველის საყვარელი, იმპერატორ ალექსანდრე პირველის საყვარელი და მისგან შვილი წყავდა. ეს ის ალექსანდრე პირველია, ვისი манифеסטიტაც საქართველოს კარტახეთი უბრალოდ 1801 წელს აღმოჩნდა რუსეთის იმპერიის ნაწილი. მოკლედ ეს უამრავი სხვა ქალია, ნინო რამიშვილის ისტორია, ხო, აი გენიალური ქალია, ნამდვილი მოვლენა იყო, ხო, ის ნინო რამიშვილი, ვინც გვაჩუქა საოცრება, ესე იგი ქართული ქორეოგრაფიისგან შექმნა საოცრება. აი
Kide ertkhel ra minda amis khazgasmaro, magalitsad tsekva, romasats chven tulits akhla ro ari mtavar ertet tavar saganzuri da ertet tavar brendi, kho chveni koreografis ertet mtsvelvali, romasats kartuls vuzodebt da albat qolgan sruldeba, kho ara kholot scenaze da concertebis dros, arame da ojakhebshi, khortsilebshi tu namet, dresasats. Es tsekva magalitsad kho ai autsnauria ro. Es tsekva tsarmoshovit ar ari kartul itsit, kho chveni mezobeli khalkhis da ase moixsenoden kidets, rakvia, meuce saukunende, Nino Ramishulamde. Es Nino Ramishulma შექმნა გამოიყენა ის ელემენტები ამ დაღესტნურის ქართულზე არის დაფუძნებული. ძირითადად იყო ლეკური. ასე ერქვა კიდევაც გვანცა ამ ცეკვას ერქვა ლეკური და ქართული დაერქვა მას შემდეგ რაც ელემენტები გამოიყენა. ანუ ასე ლეკურს გულისხმობ კი, მაგრამ ზამბევრი ცეკვა ახლა ბანე. კი, ეს იყო ელემენტები, ანუ ცეკვა რა არის, ქორეოგრაფია რა იყო ქართული. ეს იყო სარიტუალო წარმოშობის ძირითადად რა. ეს რიტუალი დაკავშირებული იყო ან რელიგიასთან, ან შრომით კულტთან, ან რაღაც ტრადიციასთან და ესენი სისტემაში მოაქცია ნინო რამიშვილმა, ნუ ილიკო სოხუშვილთან ერთად და შექმნა შემდეგ აი მისცა საკონცერტო სახე და დღეს ყველას გონია რომ ეს არის ხალხური. ხო, ყველას გონია რომ ხალხური არის ელემენტები რომელსგან შედგება. შენ ეს იგულისხმე რომ ხალხური ხო, ალბათ, ხო, მიუხედავად. ხო, ხალხური, ხო, ეს არის აი ანუ რისი თქმა მინდოდა რომ ესე იგი. არა, ყველას ქართული გონიაოდა, მართლაც ქართულია, ხო, რეალურად. არა, რა თქმა უნდა, ახლა უკვე ქართულია, მაგას ვიზახი რომ ესე იგი უამრავი შემთხვევა გვაქვს ქართულ პოეზიაშიც ასე არის მაგალითად რომ უამრავი ესე იგი მაგალითად სპარსული პოეზია ხართა ისეთი ქართული რომ ისეთი ქართული განუყოფელია ჩვენი კულტურისაგან ჩვენი ისტორიისაგან როგორც ეს ეს ცეკვა მაგას ვიზახი ანუ საცივის არ იყოს მარტივად რო გითხრა ახალწელი ახალი საცივი არ არის ჩვენი მოგონილი მაგრამ წერვალს საცივმა განუთარებს წერვალს მიაღწია საქართველოს ისტორია ინდოეთიდან შემოვიდან ეს რატომ არ გიყვარს ეს საცივი ირიქით მიждები ნინო ვინაც ხო მეკადრე ხო მოგი ირიქით ნინო ანუ მაგას ვიზახი რომ გვეშინია ხოლმე რატო ვიძახი ახალო ბარაშებს გაიკეთებს? რო გვეშინია უცხო კულტურის, უცხო სხვა ცივილიზაციების და მათი გავლენის არ არის საშიში. ირიქით ყველაფერი კარგი რაც სხვა კულტურას აქვს შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენ სამსახურში ჩავაყენოთ როგორც საცივის შემთხვევაში, როგორც ქართული ცეკვის ფანჯარა მაგალითად. ცოტა მე მგონი მოდიში თუ ერთი აი ხედავ რა ხედავ რა დღეს ჩავარდი? თუ ასე ცოტა დრო დაგვჭამ მიდას ეს ხვალ დაგპადიშოთ რადგან ქალების დღეა დღეს ხვალ არის ახალგაზრდა დამწყები პროზაიკოსის დღე, მარიამ თოიძე გადასარევი, ნიჭიერი ადამიანის ხვალ 6 საათზე, აი ვაკის პარკში რო მედიათეკა არაჩვეულებრი, აი ქარი პრეზენტაცია და თუ მეტი დუბლი. მარიამ თოიძე. მარიამ თოიძე გადასარევი გოგონა უკვე წავიკითხე მისი წიგნი და დიდი მადლობა ესე იგი რომ ქართულ პროზას კიდევ ერთი ავტორი ემატება პოეზიაში იცით რომ ბევრი ადამიანი ყავს და არა გვაქვს ამის პრობლემა, მაგრამ რაც მეტი ქალი გვეყოლება პროზაში, უფრო ადვილად დავინახავთ მით ქალების პრობლემებს, უფრო ადვილად დავიცავთ ეს ქალებს ყველანაირი ძალადობისაგან და აღარ მინდა რომ ესე იგი გამიგზელდეს სიტყვა, მოკლედ ხვალ არის მარიამის პრეზენტაცია, ზეგიდან იწყება წიგნების ფესტივალი და ღმერთმა თქვა რომ ეს იყოს უკანასკნელი აქცია საქართველოში, ესე იგი ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ და ღმერთმა თქვა რომ ეს პრობლემა აღარ არსებობდეს, იმიტომ რომ მართლა სამარცხვილოა, ტრაგიკულ ხარისო თავიდანვენებოთ რომ 25 წელი ამასე ვერ მოვასწარი მე ვისაუბრებ. კაი. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი შემდეგი ბლოკის სტუმრები აბსოლუტურად იზიარებენ ამ სულისკვეთებას, ქალების მიმართ ძალადობის პროტესტთან დაკავშირებით. და დაბრუნებით ფიტკაცებთან ერთად რეკლამის შემდეგ.